Taisu. Tai lapar. Kenapa Maya bebas nanti? Dapat kui Maya bebo. Ako tsia. Maya bebo. Kali dau kniye taso. Modi. Ай, ყვანე და აყენე ფერზე და ჩაგეხუტება. კლაცკლუც. სკუპი. სკუპიდუ. დასო. აბა მაია ბებოს ხელი დაუქნიე. დიაბა მაიო. ماشو არა. ბაბა. დაუძა ხება მაია. Maya, told the Abat kui deda an mama. Abat kui mama. Mama kui abat. Aberla bebia. Aberla kui babua. Babua. Gehute. Midi chehute nikas chehute. Shadari nika taso. Nika shadari nika. Tasuna. ეგ არის სოკო. კაკუკა. რომელი ხარ? ქამაშოკო ხარ თუ მანჯკვალა? თუ ადამიანი. თუ ადამიანი ობობო, ყველგან როდაცოცა. ადი, აბა, ადი. დასო. ზიგებ. ხა? გაუგზავნე აბა კოცნა, კოცნა, აკოცე მაია ბებოს, აბა. აბა, აბა. ხელი დაუქნიე მაშინ მოდი თქო მოდი დაუქნიე ასე ხელი დაუქნიე ასე ხელი მიეცე კუ ჯიბეში რო კიდე სადგურა ერთო მიყვა ასე ცხოველები და არ თავი მე მე რიბანა ფოტოები ყარო მაშინ ჩემი ყარიბარე მაცლერა ჩვენ დასოზე პატარა ხარ მემგონი კი ხო პატარა მინდა ვიყო რატო იეთო ზიბანი ხარ აი არა მომდა. ორი უკავდა საერთოდ. ნიო. მომე უთხარი, მომე. კუ მომეცი თქო უთხარი ნიკას. მომე კუ თქო. მიეც ნიკა გრძილებს სიფხანს მაგეთი ღეჭავს კარგად. კუდი. მომე წა მოწმდუვიდა ყოველთვის. აჰა. და მოსმე და უქნიე ხელი აბა მაიაბებოს და უქნიე კარგად თქო უთხარი კარგად თქო უთხარი ნახვამდის უთხარი აბა კარგად ნახვამდის ბრწალია ნიგუავლა ერთი აკეთებს რა ფოტოები გადავალე ფოტოები გადავიღე აჰა ნოიცა აქ დავიწყოთ ეს აივანი აქედან რაც მისალაგებელია აგოდო აჰა ეს არ შეიმჩნე ეს გათბობა ჩართული გაგუღუნებული ეს ახალი მაცივარი იმხელა არეტევა კაცში სოფო სიგძე გამოაღებიდი მაცივარი ანახე შიგნით როგორი ეს უმალ ახებარემ ორტი და სმარტო ორტი ქემოთ დამხელა საყინულეო? აა, ძო, დაკეტე. ცოტა ხეთეს. აი, ნიკა. გაზი. მე ფუსოს სამზარეულო. აი, ის რა ქვია, მე არ შევიმჩნიე. ცოტა ხმინდები რა. სად იქნება? ჯერ ნოვოსელი არ გადამიხდი. ეს დაბობღავს აგებ ეთყლო წარიმას მინდა. აქ მაგიდა რომელიც არეტევა რომელიც წავა აკუმომავაში ასე აქედან ეს ბარის ხელი მოიცა აი ასეთია ფარდები ჯერ არ გვაქვს
ეს არის ახალი ტროიკა. ესანდე ვაგენ. ტასო აქ ნახეთ გას. კუნცი. ფოტოს კუნცი. აქეთ აი ესე მოდის, მოდის ეს ტროიკა. აქ რაღაცები ყრია ეხა ჩემი რაღაცებიც არის. არა შეს. ნიჩა. ნიჩეო. ესა так, წავედით, აქეც არის ეს ახალი კარები არის, იმისი რა ქვია, აბაზანა ტუალეტის. ასთე. აგერ უნიტაზი. აქ ვაკეთ ფიშებს. აკეთეს. და აკეთეს კაბინა. მოდი, კარგად გამოაჩინა. ესეთი გაწყობა გვაქვს. ეს თავარი კარია შემოსასვლელი სახლში. მან აღნიშნე რომ გამოწეული რვა კარა და უნდა. ხო, აქ უნდა იყოს კარა და. ხო, აი, ეს არის საკარადე ადგილი. აბა, ხა წავიდით ნიკოლოზის ოთახში და ასუნა სადმიბობღავ და ამ სიყური აი არ შემიშვებ? არ შემიშვებ? ეს არის ნიკუშას ოთახი. ახაც კარადა უნდა იყოს, ეს არ შეიმჩნიო დროებითია. ახა საწოლია. ახაც პატარა სამეცადინო მაგიდა. ზემოთ გვაქვს ესეთი პატარა ფართოჩკა. აი, როგორი ხელმწიფე გვყავს. აი. ტასოს ხელმწიფე. ხელმწიფე და პრინცესა და პრინცი. აი, ზემოთ ესეთი ნათურები გვიკიდია თუ გამოჩნდა. დედა ჩემს ოთახი. ხო, აუცილებლად. აქ ჯერ კარი არ გვაქვს. ამი მაშინ. და არც აქეთ არ გვაქვს კარი. აი, ახლა შევდივართ. ესეთი. გათბობა, ჩა არ ჩააქვა ან თუ კარგად გამოჩნდება უფრო. აი. ეს არის. გაიგონე შერასი ლაპარაკო. ხა? გაიგონე? ეს არის, რა ქვია, საწოლი, იქით კიდე პატარა ტუმბოა ესეთი. გაიგონე ეს მაგას. ხო, აბა ეს იცოს. და ეს არის კარადა. ხო, მოუტო, ეს დასს გადაუღე რა ბედავნე. ხო, ეს დახო. აი, ეს არის ჩვენი ძაღლი. წრუწუნა პატარა. ეს ახალი ფარდები ჩამოკიდა. როდის ჩამოკიდა სოფო ფარდა? ხო. ეს აქტრიკელი არ მეფარე უნდა დავამატო. შპილკები არ ეყო და ხვალე უნდა დაამატო. ცოტა გასაუთოებელი არის ფარდა. ეჩა. ოპა, და და და. არა უშოს. დედი. დე. სანდარი ნიკატაშო. გაიკიდე, გაიკიდე. გაიკიდე, გაიკიდე, გაიკიდე. დასუნა. აქ ეს მოვჩით. აქ რა აქ დესეო აქ აქ. დასუნა ნახე. დესეო. გორკასად უნდა და. აი როგორ ფუსფუსებს სოფო. ფუსფუსე. არ შეეტევა მაცივარში. აა, ქედან კიდე არის მთელი ხედი გდანი, თემქა, მუხიანი, სულო და გულო რომელი გინდა. ჯერჯერობით კი აღჩახჩახებული. ნახე აივანზე. მოჩა აივანზე შუქი. ქვაბი რაც მთავარია. ოი, ქვაბი ეს. ეს არის რაც არის. ქვაბი როგორ არ არის? აგე აივანზე ესეთი შუქები გვაქვს. აი, აი ცოტა ხა მიმასკნილი გქონდა. აი, ეხა გასაუბრებ. არა, უშავს აგე. ნა. კი არის იმასაც ხქია. აჰა. სიბიჭალია. სიბიჭალია.
გუნცი. აბა დაუქნია ხელი მაია ბებოს. კარგად, კარგად უთხარი. კარგად, კარგად უთხარი. აბა კარგად, კარგად. დაგზავნე კოცნა. ნიგა, კოცნა გაუგზავნე, კოცნა. ვაზდუშნი პაცინუიჩიკი. სადაც ხვედი რა. მე მეტარინა. მიდი აბა. ო, დიდო მეფეო. ესო გუნება აქვს ასწავლი თუ იცის? ესო. ხო იცი რომ დიდი აქ ეხა. კოლიე. ეს კარალევა. დიმა. კარგად, კარგად, ტასო. ტასო, კარგად, კარგად. პაკა, პაკა, უთხარი. კარგად, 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 კარგად. პაკა, პაკა.